ახალი კანალიზაცია და გაზიფიკაცია ეს პრობლემები არ ასეთ დღეს ახალი მემარჯვენების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს ბათუმში შაფათავას ქუჩის მცხოვრებლები ესაუბრნენ. მოსახლეობა ქუჩების დასუფთავებას, საკანალიზაციო მილების მოწესრიგებას, მათ გამოცვლას, აგრეთვე კომუნალურ გადასახადებზე ფასების დაწევას ითხოვს. ახალი მემარჯვენების მაჟორიტარობის კანდიდატი ადგილობრივებს წინასაარჩევნოდ ყველა პრობლემის მოგვარებას დახბირდა. გაზი შემოგვიყვანო მიმართ ერთ წერტილში რომ მასხოვლობენ განვადებიდან 500 ლარ. რაც მინდა ერთ წერტილი 25 ლარ წესით ვიხადე. ვიყიდი იმ ბალონს მას მინდა ვიყოფინდე მიმართ წერტილზე ერთ ბალონს შევაერთე. მეტი ხომ არ იქნება რამე? ამით გვაწყვიებს ვითამ იმპერიამ დალი არა, ყველა ამით მოწყურდე. ხალხი უკვე გაუსაზრდელ მდგომარეობაში არა, კანალიზაცია არა, აი უბრალოდ ელემენტარულად თქვენ თვითონ შედავთ რა რასი ბინზურია ვირგული არა და ყველა იხთის გადასახადს ხო? იმის რომ ნაგავი გავიდეს პროზე, იყოს მოწესრიგებული წყალი, იყოს მოწესრიგებული კანალიზაცია.